ფორმიდან, რომელსაც ესე გამარჯვებულად ვაცხადებთ. კიდევ ერთი, რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია, ეს არის ის საკითხები, რომელიც უკავშირდება ადგილობრივ თვითმმართველობებში თანამდებობიდან გათავისუფლებას. ამაზე ჩემმა კოლეგებმა თქვეს და ალბათ არის მნიშვნელოვანი ფაქტები, რაზეც ყურადღების გამახვილება ღირს, მაგრამ ეს არ არის ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაფიქსირებული, პოლიტიკური გაერთიანების მიერ დაფიქსირებული ფაქტები. მე ძალიან ვთხოვ თვითმმართველობის კომიტეტს, საპარლამენტო სტრუქტურას, მიაქციონ ყურადღება იმ პროცესებს, რაც ახლა მიდის, იმიტომ რომ არის კონკრეტული ციფრები, რომლებსაც ისე და ისე არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო გამჭვირვალობა, სამართლიანი არჩევნები, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აფიქსირებენ თავიანთ განცხადებებში. მათ შორის ერთ-ერთ ბოლო განცხადებაში შეფასებულია ის პროცესები, რასაც ადგილი ჰქონდა 1 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით. საუბარი არის იგივე თბილისში, თბილისის მერიის მიერ განხორციელებულ საკადრო წმენდანზე, სხვა რამეს ამას ვერ დავარქვებ, როდესაც 155 ადამიანი გათავისუფლდა და აქედან 115 პირადი განცხადების საფუძველზე. თქვენ იცით, როგორ იწერება ესეთ პირადი განცხადებები. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ